სახალხო დამცველმა ლევან ისოელიანმა გორში სოციალური საცხოვრისი დაათვალიერა ადგილზე გაეცნო არსებულ მდგომარეობას და პირადად მოისმინა იქ მცხოვრები მოსახლეობის პრობლემები. ისოელიანის თქმით, საცხოვრიში გაცილებით მძიმე სიტუაცია დახვდა ვიდრე ელოდა. ომბუდსმენი პასუხისმგებელ პირებს მოუწოდებს, რომ ოჯახებს ღირსეული საცხოვრებელი პირობები შეუქმნან. კომბინატის დასახლებაში მდებარე ეგრეთ წოდებული ნარკოლოგიური შენობაში სოციალურად დაუცველი ადამიანები უმძიმეს პირობებში წლებია ცხოვრობენ. ითხოვენ ალტერნატიულ საცხოვრებლებს, რადგან არსებობს დასკვნა, რომ შენობა ავარიულია და იქ ცხოვრება საშიშია. გარდა ავარიული შენობისა, იქ მცხოვრები ოჯახები საერთო საპირფარეშოებით და სველი წერტილებით სარგებლობენ. სახალხო დამცველი იყო და ატარეს და ყველაფერი შეისწავლა დეტალურად, რა პრობლემაც აქვს ბინას. და რა თქვა, როგორი პირობებია? Ძალიან ცუდი პირობებიაო და გავითვალისწინებთ ყველაფერსაო და ალბათ ამ საკითხს დააყენებს, სადაც საჭიროა იქ. აი ფანჯარას არის ხეტარი კეთები, ასევე სიცივეში 4 წელიწადია. წყალი ჩამოდის, ის ჩამონგრეულია. აი ესეთი მდგომარეობა. ორი ოპერაცია მჭირდება, ვერ ვიკეთებ მაგის გულიჩინე, რომ აქ სად დავწვე და სად მოვარო ჩემ თავსა. ჩამოვედი გორის სოციალურ საცხოვრისში და შემიძლია ცალსახა ვთქვა, რომ უფრო რთული მდგომარეობა, ბევრ განყოფილი ვარ, არსად არ მინახია, ვიდრე აქ არის. რა მდგომარეობაში არიან ადამიანები, განსაკუთრებით ბავშვები, რომლებსაც ელემენტარული სველი წერტილები არ აქვთ, იმისთვის რომ დაიბანონ და თავი მოიწეს. რიგონ აღარაფერს ვამობ პირობებზე, რა პირობებში უწევთ ცხოვრება და ამ ყველაფერს პლიუს, რომ თვითონ შენობა არის ავარიული და აქ ამათი ყოფნა არ შეიძლება, ამიტომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ არ ვიცი, ადგილობრივი ხელისუფლება იქნება თუ ცენტრალური, უნდა გამონახონ სახსრები და ეს ადამიანები უნდა გაიყვანონ აქედან და შესაბამისად ღირსეული საცხოვრებელი პირობები შეუქმნან. ამ პირობებში 300-მდე ადამიანის ყოფნა, ეს არის წარმოუდგენელი 21 საუკუნეში. არსებობს ექსპერტიზის დასკვნა, თუ გაეცანით? არსებობს ექსპერტიზის დასკვნა, რომელიც ამბობს, რომ ეს შენობა ამავე დროს არის ცხოვრებისთვის შეუსაბამო და საერთოდ ეს არ არის აშენებული საცხოვრებლად, ყოფილი საავადმყოფოა თუ არ ვწდები. არანაირი პირობა არ არის იმისთვის, რომ აქ ადამიანები იმყოფებოდნენ. ამიტომ ამას სჭირდება ყურადღების მიქცევა ყველასგან. ამის სანახავად ჩამოვედი და ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში ყველაფერს გავაკეთებთ თავისთავად, მაგრამ პასუხისგებლობა არის ხელისუფლებაზე, ვინც უნდა იზრუნოს ამ ადამიანებს.